თვისა და მომხმარებლის დაცვის სააგენტომ საწვავის ბაზრის მონიტორინგის 2024 წლის შუალედური შედეგები გამოაქვეყნა, რომლის მიხედვითაც ამ ეტაპზე ბაზარი მეტწილად კონკურენტულია, თუმცა უწყების შეფასებით გასულ წელს ფიქსირდებოდა შემთხვევები, როდესაც საწვავის თვითღირებულების შემცირება უშუალოდ ბენზინგასამართ სადგურებზე დაგვიანებით აისახებოდა. ამასთან ანგარიშის მიხედვით მართალია საქართველოსთვის საწვავის იმპორტიორი მთავარი ქვეყანა კვლავ რუსეთია, თუმცა მისი წილი მცირდებთ. გიორგი ქედელიძე, კონკურენციის და მომხმარებელთა დაცვის სააგენტოს სტრატეგიული ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი გვერდდება სტუდიაში. დილამშვიდობის ბატონო გიორგი, მადლობა სტუმრობისთვის. მოდი მოკლედ ვთქვათ რა იყო მთავარი შედეგები შუალედური ანგარიშის. დილამშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. შუალედური ანგარიში პირველ რიგში ეს არ არის პირველი შუალედური ანგარიში, რაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ. ბენზინისა და დიზელის ბაზარს, ზოგადად საავტომობილო საწვავის ბაზარს სააგენტო განიხილავს როგორც სტრატეგიული მნიშვნელობის ბაზარს და ამ ბაზარზე ჩვენ ვახორციელებთ განგრძობად დაკვირვებას. მათ შორის ამგვარი დაკვირვების შედეგი იყო ის, რომ 2 წლის წინ ჩვენ აღმოვაჩინეთ ბაზართან შეუსაბამო მოქმედებები 5 კომპანიის მიერ. დავიწყეთ მოკვლევა და ეს 5 კომპანია, ბაზარზე მოქმედი 5 მსხვილი კომპანია დაჯარიმდა. მიმდინარე ეტაპზე ჩვენ გამოვაქვეყნეთ 2024 წლის შუალედური ანგარიში, რომლის მიხედვითაც პირველ რიგში უნდა აღვნიშნოთ, რომ ბაზრის ძირითადი პარამეტრები მსგავსია 2023 წლის მისი იმპორტის დონეზე, ასევე საცალო დონეზე, მოქმედი იმპორტიორი კომპანიების მაგალითზე, ასევე საცალო ბაზარზე მსხვილ და შედარებით მცირე კომპანიებს შორის წილობრივ განაწილებაზე დაახლოებით 65-35%-ის დონეზე არის წარმოდგენილი როგორც საცალო, ასევე იმპორტის ბაზარი, სადაც 65% მოდის 5 მსხვილ კომპანიაზე, ყველასთვის კარგადნაცნობ კომპანიებზე, ხოლო 35% შედარებით პატარა ქსელებს. დომინანტური მდგომარეობა არის თუ ამ ნაწილში? დომინანტური მდგომარეობა ბაზარზე არ არის, არ არსებობს არც ჯგუფური დომინანტური მდგომარეობისთვის არსებობისთვის აუცილებელი ერთ-ერთი კომპონენტი საბაზრო წილების სახით. შესაბამისად, ამ მიმართულებით პრობლემები ნაკლებია. გარდა ამისა, ჩვენ აქტიურად ვაკვირდებით და ასევე საზოგადოებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი არის საცალო ფასები და ის თუ რამდენად არის ჩვენ ქვეყანაში არსებული საცალო ფასები შესაბამისი საერთაშორისო ბაზარზე არსებული ფასების, უპირველეს ყოვლისა ლაცის ფასის და ასევე ლარის კურსის. ძირითად შემთხვევებში უნდა აღვნიშნოთ, რომ 2024 წლის განმავლობაში საფასო პოლიტიკა ჩვენ ქვეყანაში და ფასების ცვლილება თანხმედრაში იყო იმ ტრენდის, რაც არსებობდა საერთაშორისო ბაზრებზე. თუმცა ჩვენი ყურადღება მიიქცია დაახლოებით მაისისთვის მეორე ნახევრიდან ოქტომბრის ბოლომდე ქვეყანაში არსებულმა საცალო ფასებმა, როდესაც პრაქტიკულად გარდა იშვიათი გამონაკლისებისა, ყველა მსხვილი კომპანიის დონეზე საცალო ფასი შენარჩუნებული იყო იდენტურ დონეზე. ამ პერიოდის განმავლობაში საერთაშორისო ბაზარზე მცირდებოდა საწვავის თვითღირებულება, ასევე ლარის კურსი გამოირჩეოდა სიმყარით, სტაბილურობით, ხოლო ჩვენ ქვეყანაში ფასის კლება დაიწყო მხოლოდ 23 ოქტომბრის შემდგომ პერიოდში. რასაკვირველია, როდესაც შემდეგ დაახლოებით 4 თვე იყო ერთნაირი ფასი, მიუხედავად იმისა, რომ საერთაშორისო ბაზარზე კლება იყო. დიახ, თუმცა აქვე უნდა დავამატოთ ისიც, რომ სანამ დაიწყებოდა საერთაშორისო ბაზარზე საწვავის ფასის შემცირება, მანამდე ჩვენ გქონდა აღმავალი ტრენდი, რაც ნიშნავს იმას, რომ კომპანიებს მანამდე ჰქონდათ საწვავის დიდი მარაგები. ჩვენი დაკვირვებით დაახლოებით 1-2 ხშირ შემთხვევაში 2 თვეზე ცოტათი უფრო მეტი საწვავის მარაგი აქვს მსხვილ კომპანიებს და რასაკვირველია, პირველ რიგში აუცილებელია, რომ მანამდე არსებული მარაგი ამოყიდოს კომპანიამ და შემდეგში უკვე დაბალი თვითღირებულების საწვავს უნდა ჰქონდეს ბაზარზე გავლენა, თუმცა ჩვენი დაკვირვებით ამ გავლენამ ცოტათი მაინც დააგვიანა და ეს პერიოდი შეგვიძლია შევაფასოთ ისე, როგორც დაგვიანებული ასახვა საერთაშორისო ბაზარზე განვითარებული მოვლენების უკვე ქართული შემთხვევაში რატო არ აისახება ხოლმე ეს ყველაფერი 2 თვის შემდეგ? სულ არის მომხმარებლების მხრიდან კითხვები და ჩვენ სულ ამ კითხვით მიმართავთ ხოლმე ბიზნესს. როდესაც ძვირდება, მყისიერად ხდება ასახვა ქართულ ბაზარზე, როდესაც იაფდება არ ხდება. მაშინ რატომ არ არის ორთვიანი მარაგები ქართულ ბაზარზე? თუ კი ვამბობთ, როცა ძვირდება, როცა იაფდება, მაშინ ძვირად აქვს ნაყიდი და ეს უნდა გაყიდოს მოკლედ. საინტერესო შეკითხვა არის, რა თქმა უნდა, როდესაც საერთაშორისო ბაზარზე ფასი იზრდება, მაშინაც აქვთ კომპანიებს მარაგები და ამ შემთხვევაში თავშოთ თუ მაგალითად ჰიპოთეტურად განვიხილავთ, მაგალითად, როდესაც ფასებმა 10%-ით აიწია, ჩვენ შემთხვევაში მყისიერად ხდება ფასებზე ასახვა, საცალო ფასებზე, ხოლო შემცირების შემთხვევაში ძალიან გვიან ხდება ასახვა. ამას აქვს თავისი გონივრული ახსნა და მათ შორის ჩვენ მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებშიც სააგენტოს აქვს ამაზე ნამსჯელი. იმ შემთხვევაში თუ კომპანია ფასის მატების შემთხვევაში
უფრო მყისიერად არ გაზრდის საწვავის ფასს უკვე საცალო ბაზარზე, მაშინ მას მოუწევს, რომ უკვე შემდგომი ასე ვთქვათ, მაღალი თვითღირებულების მქონე საწვავისთვის დამატებითი ინვესტიცია მოიზიდოს თავის კომპანიაში და ყოველი ასეთი турბულენტობის ფარგლებში კომპანიას დამატებითი ფინანსური ტვირთი დააწვება, რაც კომპანიების გადმოსახედიდან და პრინციპში სააგენტოც იზიარებს ამ პოზიციას, არ იქნება სამართლიანი. ამ მიდგომას ითვალისწინებს არა მარტო საქართველოს კონკურენციის სააგენტო, არამედ ყველა იმ ქვეყნების კონკურენციის მარეგულირებელი ორგანოები, სადაც ამ ბაზარზე დაკვირვება მიდის. თუმცა, რა თქმა უნდა, როდესაც ფასი მცირდება, ამ შემთხვევაშიც გონივრულ და ადეკვატურ ვადებში უნდა მოხდეს შემცირება და სწორედ ეს იყო ჩვენი მთავარი მიგნება, რომ 2024 წლის იმ კონკრეტულ პერიოდში საცალო ფასზე საერთაშორისო ბაზარზე განვითარებული მოვლენების მოხდა დაგვიანებული ასახვა. რა არის შედეგი ამ ყველაფრის თქვენ რა პრევენციულ ღონისძიებებს მიმართეთ ან რა იყო პოზიცია ან დაჯარიმდნენ თუ აი ასეთ შემთხვევაში რა ტიპის ღონისძიებებს ატარებს სააგენტო? პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ბაზარზე ამგვარი დაკვირვება თავისთავად წარმოადგენს პრევენციულ ღონისძიებას, როდესაც კომპანიებისთვის ცნობილია, რომ კომპეტენტური ორგანო, რომელიც ამ დარგში აღასრულებს და ასრულებს მარეგულირებლის როლს, აკვირდება ბაზარს, ეს ითვლება უკვე პრევენციულ მექანიზმად, თუმცა როგორც განვლილი პრაქტიკა გვიჩვენებს, ხშირად და არის შემთხვევები, როდესაც ამგვარი პრევენციული დაკვირვება არ არის ხოლმე საკმარისი და ბაზარზე ფიქსირდება კონკურენციის კანონმდებლობის დარღვევის შემთხვევები. ამ შემთხვევაში ჩვენი შეფასების ეს პერიოდი არ იყო საკმარისად დიდი იმისთვის, რომ ჩვენ დავუშვათ ქონოდა გონივრული ეჭვის სტანდარტი დაკმაყოფილებული და ბაზარზე დაგვეწყო ხელახალი მოკვლევა, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია 2025 წლის პირველი კვარტალი და დაკვირვება 2025 წლის პირველ კვარტალზე შესაბამისად საერთო სურათი უფრო მოგცემს და გაგცემს ბევრ კითხვაზე პასუხს და უკვე სრულფასოვანი შეფასება დაახლოებით 2025 წლის აპრილის თვეში შეგვეძლება. მათ შორის 2023 წელს, როდესაც ჩვენ გამოვაქვეყნეთ შუალედური ანგარიშის შედეგები, წინა მოკვლევაზე ვსაუბრობ, რომელსაც წინ უძღოდა ასევე მონიტორინგი, ჩვენ თავდაპირველად შევაფასეთ 2022 წლის პირველი 4 თვე და სააგენტომ გააკეთა განცხადება, რომ ის განაგრძობს დაკვირვებას შემდგომი რამდენიმე თვის განმავლობაში და უკვე შემდგომმა 3 თვემ აჩვენა, რომ ბაზარზე კომპანიების მიერ განხორციელებული ქმედებები შესაძლებელია ყოფილიყო კანონმდებლობასთან წინააღმდეგობაში და ჩვენ დავიწყეთ ბაზრის მოკვლევა. ექსპორტის შედეგებზეც მინდა რომ ვიკითხავ, თქვით რომ რუსეთის წილი შემცირებულია, თუმცა ამის ახსნაც საინტერესო იქნებოდა შემცირდა, იმიტომ რომ სხვა ბაზრებზე გადავერთეთ თუ შემცირდა იმის გამო, რომ შეზღუდვები იყო რუსეთის ბაზრიდან საწვავის ყიდვაზე. ძირითადად გარდა იშვიათი გამონაკლისებისა, კომპანიები ცდილობენ საწვავი შეიძინონ იმ ქვეყანაში, სადაც საწვავი იმ კონკრეტული მოცემული პერიოდისთვის არის იაფი, თუმცა მაგალითად თუ ჩვენ შევადარებთ 2023 წელს, იგივე დასაწყის 2024 წელთან, 23 წლის დასაწყისში დაახლოებით 80%-მდეც კი მოდიოდა რუსეთიდან იმპორტის წილი საერთო ჯამში იმპორტირებულ საწვავში, თუმცა წინა წელს როგორც ცნობილი არის, იყო მცირე შეზღუდვები, რომელიც მოქმედებდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში საწვავის იმპორტთან მიმართებით, შესაძლებელია ეს იყოს ამის გავლენა, თუმცა აქვე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ ევროპული ქვეყნებიდან, იგივე რუმინეთიდან და ბულგარეთიდან გაზრდილია წილი, შესაბამისად, ალბათ სწორი პასუხი იქნება თუ ვიტყვით, რომ ორივე ფაქტორს ჰქონდა გავლენა ეს იმპორტის ბაზრის ამგვარად ჩამოყალიბებაში. და ბოლოს მინდა გკითხოთ, არაბრენდირებული სადგურების წილი რამდენად იზრდება, თუ გაქვთ ამაზეც მონაცემები? ბოლო პერიოდში უფრო გაჩნდნენ პატარ-პატარა სადგურები, რომელსაც უკვე რაღაცა აქვთ ერთიანი კომპანიის სახე და ბევრ ქალაქში არიან წარმოდგენილი. აი როგორ ვითარდება ამ ნაწილში ბაზარი? ჩვენ დაახლოებით სხვილ კომპანიებსა და არაბრენდირებულ იგივე მცირექსელებს, იქაც არის ხო გარკვეული ბრენდირება. დიახ, ისინი სრულავენ ამ მიმართულებით. დაახლოებით 2019 წლიდან ვაკვირდებით ბრენდირებულსა და არაბრენდირებულ კომპანიებს შორის განვითარებულ დინამიკას და მინდა გითხრათ, რომ ამ პერიოდის განმავლობაში, პრაქტიკულად ბოლო 5 წლის განმავლობაში წილობრივი გადანაწილება არის მეტნაკლებად თანაბარი. დაახლოებით 60-დან 65% საცალო ბაზარზე მოდის რეალიზებული საწვავის მიხედვით ბრენდირებულ კომპანიებზე და დანარჩენი მცირექსელებზე. თუმცა თვითონ ავტოგასამართი სადგურების რაოდენობის გათვალისწინებით აქ უკვე მსხვილი კომპანიები უმცირესობაში არიან, დაახლოებით 60% აქვთ მცირექსელებს და არაბრენდირებულებს, დანარჩენი მსხვილი კომპანიებს. თუმცა ალბათ მაინც ბრენდის ცნობადობა, მარკეტინგული აქტივობები, ლოკაცია იგივე არის მთავარი განსაზღვრელი, რატომაც უფრო მცირე ბენზინგასამართი სადგურების ფარგლებში მსხვილი კომპანიები ახერხებენ უფრო მეტი საწვავის რეალიზაციას. მადლობა ბატონ გიორგი ინფორმაციისთვის. გიორგი ქედელიძეს უსმენდით, კონკურენციის დამხმარებელთა დაცვის სააგენტოს სტრატეგიული ბაზრების მონიტორინგის დეპარტამენტის უფროსი.